ოზურგეთელის საჯარო მოხელეები გასაუბრების შედეგებს ელოდებიან. ადგილობრივი თვითმართველობის მოხელეები სპეციალურმა კომისიამ შეაფასა. Сол рамденიმე დღეა ოზურგეთში ისევე როგორც საქართველოს მთელ რიგ მუნიციპალიტეტებში საჯარო მოხელეთა გასაუბრებები ჩატარდა. Дроებითმა კომისიამ მოხელეები სამი კრიტერიუმით საუკეთესო, კარგი და არადამოკმაყოფილებელი შეაფასა. აღნიშნული გასაუბრებები ჩატარდა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობაშიც და ეს გასაუბრება შტატში მყოფმა ყველა მოხელემ გაიარა. საჯარო სამსახურში დასაქმებულები ამბობენ, რომ კომისია კეთილგანწყობილი და კომპეტენტური იყო. მოხდა პროფესიულ საჯარო მოხელეთა შეფასება შეფასების კომისიის მიერ. კომისია იყო აბსოლუტურად ძალიან კომპეტენტური. თითოეული მისი პროფესიული საჯარო მოხელეს გასაუბრება მიმდინარეობდა ძალიან მშვიდ რეჟიმში. მე როგორც სამსახურის უფროსი ვესწრებოდი ყველა ჩემი თანამშრომლის გასაუბრებას და შეგიძლიათ მათაც კითხოთ, რომ აბსოლუტურად კომფორტული, აბსოლუტურად მშვიდი და ძალიან სასიამოვნო სიტუაცია იყო თითოეული მათგანისათვის. შეკითხვები იყო როგორც უნარჩვევებზე, როგორც გამოცდილებაზე, პროფესიულ გამოცდილებაზე, ასევე სამომავლო ხედვაზე. ანუ სამსახურში ახალმოცემულობაში, ახალ სამსახურში აყვანის შემთხვევაში, როგორ ხედავთ თქვენ საქმიანობას? ანუ ჩემ სფეროს რაც შეეხება, განათლების სისტემაში ჩემი ხედვები წარმოვადგინე როგორც შემეძლო. რაც შეეხება კომისიას, მათ შეფასებები თითოეულ მოხელეზე მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელსა და შესაბამის სამინისტროს უკვე გადაუგზავნეს. შეფასება ჩატარდა ორი დღის განმავლობაში, 30 სექტემბერსა და 1 ოქტომბერს. შემდეგ ეს ყველაფერი გადაეგზავნა ჯერ მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელს და შემდეგ ინფრასტრუქტურის სამინისტროს. სამი შეფასების კრიტერიუმი ჰქონდა: საუკეთესო, კარგი და არადამაკმაყოფილებელი. და რაც მთავარია, ეს შედეგები, რომელიც გაიგება სამომავლოდ, იმოქმედებს თუ არა საჯარო მოხელეების შემდგომ დასაქმებაზე, ანუ მუნიციპალიტეტის გაერთიანების შემდგომ. ეს ჩემს კომპეტენციის ფარგლებს ცდება და მერი ხელმძღვანელებს, ახლადარჩეული მერი ხელმძღვანელებს ამითი და ის მიიღებს გადაწყვეტილებას. სავარაუდოდ აღნიშნული შეფასებებით ახალადარჩეული მერი კადრების შერჩევისას იხემძღვანელებს, თუმცა რამდენად დაეყრდნობა იგი კომისიის გადაწყვეტილებებს, ვინ დარჩება და ვინ დატოვებს სამსახურს, ამას არჩევნების შემდეგ გავიგებთ.